나는 미술관이어도 주엔 둔다치 주엔 거 알아가서 좀 쇼바 소리 나비집이가 소리 아가트비가 가오게 힘들어 배우리 아담이 하는 게 고르스 배우리 바우시 배우리 아하우가 되게 고르스다 아세롬 사쿠타 차우스 피크리 아데스토리 공 피크리나 Chuen Ditsu ga sa chekhe ambot do. khol, chuen pasu Chuen chuen maga ski so mag ambot pasu khos khomle. gelbobas so aghi arebs da za imito ro chuen Ki. magaltat kho ekha sad da zapachulia sad chuen kho es bunebri ambavia. Chuen ski rodesats khalkhi gviqurobs da bavshebi gviqureben titol sitqas sazgravt imito ro im sitqas im bavshis gonebashi rogori ganvitareba moqveba chuen ar vitsit kho ese chuen shegvilia vachvenot gza. თუმცა ჩვენ არ უნდა ვაჩვენოთ შედეგი. ანუ ჩვენ რას ვფიქრობთ, ის არ უნდა არ უნდა მოვაკვიოთ. დავაძალოთ შედეგი. მაგალითი, ანუ ბატონო. სწორი მაგალითის მიღებას ვცდილობთ ჩვენ მათგან და ვფიქრობ, რომ სიქსმენი ამაში თავის საქმეს აკეთებს და რადგან თავის სიტყვას ამბობს. ხო, რადგან ეს დაიწყეს, ზაზა, თითქმის ბოლოში ვარ დგასული. ჩვენ გვერდს ჩვენ პოდკასტს და ამ ჩვენ სიტუაციას როგორ შეაფასებდი? ძალიან დავგილო წარბიჭე რო აი სტარ ერთი დიდი მადლობა ისეს მე რატომაც აქვს აქ იმიტომ რომ მომწონს რასაც აკეთებ რაც ქართულ რეალობაში დღევანდელს შეხედო ესე დადებით ანუ პოდკასტი იქნება თუ გადაცემა იქნება თუ სიუჟეტი იქნება საფუძვლად ვენახავ რა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს პოზიტივი გაზი არა ეტო გადამდები არის ხო ეს პოზიტივი ნამდვილად გადამდები არის და მიხარია რომ აი რო გიყურებთ ერთსაც და მეორესაც ქსიამომეთ რასაც აკეთებთ. რა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორი ინფორმაცია მიეთოთ და ისეთი ინფორმაცია იგივე სტუმრები ძალიან საინტერესო სტუმრები ყავდათ და ესე გააგრძელოთ რომ აი რეალურ სიახლეებს ავრცელებთ, იცი რაღაც ისტორიებს ავრცელებთ და რაც ანუ ესე იგი გამოდის აქტიურად არ ვიცი, მაგრამ უყურებ ესე იგი ჩვენ პოდკასტს საკმაოდ აქტიურად და არა კი რა მე რამოდენიმე შეიძლება შევხვე ვერ გეტყვით რა ყოველას მაგრამ პირველივე პოდკასტს რა რომ მოусმინე ეს არ მასოს ვინ ვიკავდა მან ჩვენ მაგრამ ანუ იყო მან თვალში მეც და მე სიამომდა რა და რა ვიცი ჯიგები ხართ ესე გააგრძელეთ და შენ ჯიგარი ხარ. მადლობა, მადლობა ზაზა გაიხსნა. არა, დამნიშოვანია, დამნიშოვანია რომ დადებითი ემოციები და ესე დადებითი ინფორმაცია მივაწოდოთ თქვენს მაყურებელს და აუცი იმედი მაქვს შეძლებს გვარად მეც შევიტანეთ როლი ამ დაგეხმარეთ გუჩი დაგიდექით. და გავაგრძელებ კიდევას თქვენს გუჩი დგომას ნამდვილად. ვა, ძალიან დიდი